თბილისის აკრებულო მწყნეთის გზატკეცილზე სტუდქალაქის მიმდებარე ტერიტორიას რეკრეაციული სტატუსი შეუცვალა. ერთი ჰექტარი საცხოვრებელ ზონა 6-ად გადაკეთდა და იქ საგანმანათლებლო ცენტრი აშენდება. ცვლებას მხარის აკრებულოს 29 დეპუტატმა დაუჭირა. 4-მა თავი შეიკავა, 3-მა კი ხმა წინააღმდეგ მისცა. მათ შორის არის ფრაქცია ქართული ოცნება, რესპუბლიკელების თავმჯდომარეც. შეკითხვები არის ბევრი, შეკითხვები არ ქონია მხოლოდ რესპუბლიკურ ფრაქციას, შეკითხვები იყო საკრებულოს სხვა წევრების მხრიდან, რომელსაც თან სხვა შეკითხვები საკრებულოს თემაზე არ დაუსვამთ, მაგრამ მათ აქვთ საფუძვლიანი ეჭვი, რომ ან მიდგომა აქვთ ესეთი, რომ ზოგადად სარეკრეაციო ზონა ესე განხილვის გარეშე, ნახვის გარეშე ტერიტორიის გადაკეთეს და დაერქვას მას საცხოვრებელი ზონა 6. საკრებულოს